ერთ პატარა ვიდეო გავუშვე, კიდე ერთი სინდისის პატიმარი გამოგვიცხვეს რა, მაგრამ ამასთან დაკავშირებით არ მინდა ამ სინდისის პატიმარს განახებთ, მაგრამ ქვემოთ კომენტარს განახებთ, რომელიც ძალიან მაგარი კომენტარია. ნუ აი ქართველების იუმორზე, აი და აი ვიბრიდები, მაგარი ხალხი ვართ რა. რა ხა გავუშვი ეს კაცი და მერე ის კომენტარი გავუშვი რა. 4 საათის განმავლობაში მქონდა ხელბორკილები დადებული, როდესაც გადამიყვანეს დიღმის მთავარ სამმართველოში, იქ შესახლების დროს მოხდა ჩემი გაშიშვლება. ბუქნები მაკეთებინეს. რეპრესიები ჟურნალისტების წინააღმდეგ სულ სხვა ეტაპზე გადადის. ეს სხვა არის, ეხლა კომენტარი ნახეთ, კომენტარი. ულა შემი კი აქ 20 წუთი ვით. აი ძალიან მაგარია. რა კაჩი, ან 20 წუთი ვით აქ ულა შემი და ან 5 რო 20 უკლია. ორივე ამბავში მოსულა რა.